Qualas bunduri salami dghes iknema qualaze ekstremaluri tavgadasavali ratski Odesme gadamxtenia. Dghes sheqvarebultan ertad velur sanapiroze miwdivar, sadats seriali rogor gadavchiet kunzulze gadavighe. Dghevandeli dghi aramarto Anastasiastvis aramet chemtsitsa sheizleba sabolo qopiliqo, radgan qinagam zghvashi davirche. Ევანდელი ჩემი სპუტნიკი არის ანასტასია. დღეს ეს გზა ერთად უნდა გადავლახოთ. ფათაშორი სანამ თბილისში ვიყავით, ამ ადგილზე ვიყობოდი და ძალიან დიდი სურვილი გაუჩნდა რომ აქ წავსულიყავით ერთად, მაგრამ ნასტიამ ჯერ არ იცის რა სირთულეები ელის წინ. რატომღაც გონია რომ შუა გზაში მეტყვის ბონდო. მოდი უკან დაუბრუნდეთო. მზად ხარ? მზად ვარ, წავედით. წავედით. Мобет მეგობრებო, რატომ გადავწყვიტე იმ ქვასთან წასვლა? საქმე იმაშია, რომ როდესაც ვიღებდით კონსულის მეხუთე სერიას თუ მეექვსეს არ მახსოვს უბრალოდ, აი ეს მომენტი, როდესაც მე და დრუიდი წყალში გადავხვდით. სანამ იქ მივდიოდით გადაღების პროცესში, დავჭირდა 2 საათი და იმდენი საინტერესო რამ გადახვდა, რომ ვინანე რომ ეს ყველაფერი კამერაზე არ ჩავწერე, ამიტომ ერთი წელი გავიდა, მე აქ დავბრუნდი და უნდა ჩავწერო და გაჩვენოთ რა გზა გავიარეთ მაშინ. მეგობრებო, ნასტიას ძალიან უჭირს იარული, ძალიან მატორმუზებს, ნელა დადის რა და ჩემი აზრით 2 საათი არ გეყოფა მისათვის რომ მივახციოთ ყვამდე. ასე თქვებდე სიარული არც ისე მარტივია, მაგრამ შესაბამისი რეზინის ფეხსაცმელი ბევრად გაგიმარტივებს სიარულს. და მეგობრებო, მგონი პირველი სირთულე. აი აქ მოგვიწევს ახლა ჩასულა ფეხით. არ ვიცი ნასტი ამას როგორ შეძლებს. Как тебе спуск? Я пока не знаю, что сказать. Очень маниты. Магари сицхиа მეგობრებო, არ ვიცი ჩანს თუ არა როგორი სველი ვარ. ძალიან დასხა. ამ დღეს არის სადღაც 30 градуსი სიცხე. Настя, тебе не жарко? Жарко. Ай, Настя, сицхиа. დიდი სიამოვნებით ჩავხვდებოდი ახლა წყალში. ოღონდ აქ აი ესეთი ადგილებია რომ არ მგონია ეს უსაფრთხო იყოს, ამიტომ იქაც მივდივართ უფრო კარგი ადგილია. საბანაოთა, მაგრამ იქ მისვამი ძალიან დიდი დროა და კიდე ბევრი სირთულე გველის წინ. Слушай, может нам проще через море переплыть? Быстрее будет. Ай, მეგობრებო, ეს ბოთი წამოვიღე. უნდა შევეცადოთ დღეს დავიჭირო თევზი. გაჩვენებთ მოწყობილობას, რომელიც ერთხელ გამოვიყენე ერთ-ერთ ჩელენჯში და კომენტარები წავიკითხე, რომ ძალიან გაინტერესებს როგორ კეთება ეს დღეს გაჩვენებთ. თუმცა არ ვარ დარწმუნებული, შეიძლება თუ არა ზღვაში თევზის დაჭერა აი ამ მეთოდით, მაგრამ ტბაში მიცდია და ბევრი თევზი დამიჭერია ამით. ესე იგი აქ არის ორი გზა, ქვემოდან და ზემოდან. არ ვიცი, საიდან წავიდე და მოდი ახლა ნასტიას ვკითხავ, რომელი გზა ურჩევნია მას. Тебе какая дорога больше устраивает? Ну, давай ты через верх, а я через низ, да? Давай. Моглет ნასტიამ შემომთავაზა, მე ქვემოდან წავალ შენ ზევიდანო. Ანუ ჩემი აზრით ზევიდან უფრო მარტივია. Ანუ უფრო სტრაფად გადავალთ ვიდრე ქვემოდან, მაგრამ უფრო სახიფათოა, ამიტომ ნასტია ქვევიდან წავა. Что там? Правый. Серьезно? Правый. Но я сначала подумала, что это скорпионы. Да, ერთად დავიწყეთ კრაბებზე ნადირობა, რადგან კრაბებში ძალიან ბევრი ცილაა, მეგობრებო. ასეთ რთულ გზაში მით უმეტეს სასარგებლოა. კრაბები ვნახეთ, მაგრამ ვერ დავიჭირეთ, იმიტომ ძალიან პატარები იყვნენ და ეგრევე ქვაში დაიმანე. უნდა შემეჭამა ერთი სალი. რა იმედია კიდე გავჩითავთ კრაბებს და გაჩვენებთ როგორ უნდა მოვანძალოთ გემრიელი კრაბი. აუ, ესენი პატარები იყვნენ, მაინც მაგათ მაინც შევჭამით. მაგრამ ჯობს გავაგზავნოთ გზა. ნასია. ეს კიდე ეძებს. წავედი, წავედი, ხო? კაბი, არა, არა. მეგობრებო, კлауსტროფობია არ მაწუხებს, მაგრამ ერთადერთი რისკის მეშინია რომ აი ქვა ოდნავ რო გაიქანოს, შეიძლება დამეცეს და
Все, амитом, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. ძალიან საში შეადგილია მოგებულება. Все, мега მოვედი. Ახლა ნასტიას დროა. Это еще не все. Впереди еще хуже. Настя с гоняро дасрул, да? Магарантин мега брибов пули рамгуэлис. Ай, кунда гаузрет. Мопать мега брибов, ай, асет я бгилия. Ахенан, шанс я на верга давок. Ахен, чувак, чувак, митом залин свели кубия. Да, и чан тебе бог, сагуй свел дева вот чули, а митом фикроп сатрас. Ай, ахенан ру гаузрет. Унда у нахуй сет я бгилию, гасат зруми, посмотри, грамак. Ахар чан гасат зруми, арсат. А вот, вот. Агаца схедалик. Вичура сашишира агаца. Ай, кругу аутри. Так, раз. Блядь. Так, стой, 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 стой. Давай, как сначала? Снимай. Ты что делаешь? Я испугалась. Ай, мега брево. Ты хига уйдет. Ак шезрума ძალიან сахифатоа. Ორი варианты გქონდა. Ან ზემოთ დავიდეთ, ან უეჭველი აქ უნდა შევძრეთ ეხარას გაჩვენეთ. Მოკლედ მეგობრებო, ვისაუბრეთ მე და ნასიან და გადავწყვიტეთ ზემოდან წავიდეთ. შეიძლება უფრო მეტი დრო დაგჭირდეს, მაგრამ ნაკლებად сахифатоа რა. დავხარჯეთ კიდევაც სულ ამაში. ციცოცხლე ორივეს გვინდა. Ჯერ არ მოგვეზბრები. Рагац моментში ნასტია გაჩერდა და იმ ქვიდან გაქანება აღარ სურდა, მაგრამ დავარწმუნე რომ გზა უნდა გავაგრძელოთ. Мама! Нет, нет, нет. Ай, блядь, я не. Тихо, тихо. Тихо. Держишься? Да, держусь. Стой. А! Я держу, держу. Ногой просто. Так. Всё, отпусти. А! Кадавлахет мегобрево ес. Тули моменти. Цоцхлеби варт, маграм ძალიან დავიღალეთ. ძალიან ქცხელა. Სადღაც უეჭველი უნდა ნახოთ. ჩდილი. და ცოტა ხანი შევისმენო თორე. რა მგონია რომელიმე ჩვენგანმა მეტი რო გათაჩოს. Ху, რა კარგია სიგრელეში მეგობრებო. Адრე მეგონა რომ ჯობს ძალიან სიცხეში ვიყო, ვიდრე ძალიან სიცივეში, მაგრამ ახლა ხვდები რომ სიცივეში გადარჩენა უფრო მარტივია ვიდრე სიცხეში. Эх, ещё мне хуя Настя мегобребо, потом инфекция არ შემიჭრას. Спирти არ მოს დამოღებული, ამიტომ წყალი გამოვიყენეთ, მაგრამ ჩემი და ნაშაულია. Უნდა წავამიღო უეჭველი. ასე შემთხვევისთვის. Და ახლა უკვე ჭამის დრო მოვიდა, Настям წამოიღო პროტეინის ბატონჩიკები, თუმცა ახლა შემადგენლობა მე წავიგითხო. Რა შედის? 49 კალორია. კარგია. ცხიმი 26 გრამი. ძალიან ბევრია მეგობრებო. 26 გრამი შაქარის და ცილა 27, ცილა კარგია. ოღონდ შაქრის და ცხიმის რაოდენობა არ მომეწონა, იმედია ცხიმი არის ჯანსაღი აქ ან ხილის ცხიმი, მაგრამ ეს ანუ როგორც თქვა რომ მხოლოდ პროტეინია, არა, ეს გამოდის უფრო გეიმერად. მასაზე თუ ხარ შეგიძლიათ გამოიყენოთ. პრინციპში ასეთ შემთხვევებისთვის მეტი ენერგია გვჭირდება, ამიტომ კარგი ვარიანტია ჩემი აზრით. Ну как тебе нравится? Вкусно? Очень много сахара, но сейчас в самый раз. О, у нас я сам уже взял пилию, да? А у тебя еще и медовый, да? Или какой? Или ореховый? Ну, не знаю. Написано. Ореховый. А у меня сухофрукт. Ай, скоро, мегобребо, титхмис, миведит, садрац, атиц, утис, сауалекза. Да, и медиа, укой малевый банавит, мидором, тлианат, суэли варт. Да, шевес тебе, киде. Раме, да, вичер, ой, кинам, чорди. Let's go, baby! Let's go! Спаташорис, мы до Настя саубробт. Эртмане Чирусуват, мы с Настя Украине дана, картули арисис, мы Украину ли арвитси, а мы там куицепс рушулат саубари. Тумса, хандахам стилу брагаци тлоби вастало картулат, из силос мастаулос, Украину лад, а мы там ахла картулат китхау брагацепс. Настя, аба гайми оре, бак атит алши кекейнепс. Бакалин длэшлут. Ахла шен митхали украинулот. Поляница. Поляница. Ара чвеулебриви. Ала чвеулебрели. Ахла шен. Сузирья
Велика ведмедиця. Сузілля велика ведмедиця. У Кугмарті. Сорі, я. Гарна молода дівчина. Ахам я говорю, рами сачарулат ветвода тука імі орибс. Рабе чи харчо? Гамовіда. Паняночко, дайте вашу долоню. Будь ласка, цілуйте. Це долоні. Ese gime gobrebo, rogorc ikna movaxtiet, ogond problema imashi arom, am konzer tuli asasulelia, nastia vereva, amiton savaraudot meore kvaze avzrebit. Tevzis matquara rom davamzadot, plastmasis botli unda gadavjrat. Shemde gadajrili tavis mkhare, shebrunebuli unda chavtenot botlshi. Skotchi davatsepot, shignit unda chaqarot puri, rom damzimdes, shegzliat kvebi chaqarot, magram umjobesia tsqlit damzimot. Ase upro martiva taizireba. Tevzi puris unze shedis botlshi da ukan vegar gamodis. Зуста дамашия мугам. Мегобрево, ахла ми уყვებით ზუსტად იმ ფაზე, საიდანაც მე და დრუიდი გადავხდით, მაგრამ რატომღაც ახლა მეშინია, იმიტომ რომ წყალი უფრო დაბალი ჩანს და აქედან გადავხდე შეიძლება გვასტავებს, ამიტომ ჯერ მომსინჯა როგორია წყალი, მაგრამ მანამდე აი ამას ჩავაგდებ წყალში და ნახე მე დაიძირება, მე წყალი რო შეგვეშვა უფრო დაიძირებულა, მაგრამ წყალი აღარ დაჩვენს ამ ფაზაროთ. არ დაიძირა მეგობრებო. ბოთლი წყალმა წაიღო და სანამ გვიანი არ იყო გადავწყვიტე წყალში შევსულიყავი. როცა მოყვინთე, ბოთლი ჩემგან უკვე ძალიან შორს იყო, მაგრამ მე მხოლოდ ერთი რამ მადარდებდა. დინება. ახლა საიდან ავიდე? არ ვიცი მეგობრებო. ძალიან დიდი ტალღებია მგონი. რა თქმა უნდა გამძლე. ერთ მომენტში ნასტიას ხმა გავიგე. ბონდო, დიდი ტალღები მოდის. შემეშინდა ვიჩქარე ნაპირისკენ. გორა ვიდი ახლა. სველი ქვები და შეუჩერებელი ტალღები არმაძლევდა ასვლის საშუალებას. პირველმა ტალღამ ზურგით ქვაზე მიმახიკა. ხელები მჭიდროდ ორ ქვაზე ჩავჭიდა. ტალღები გაშორდეს, ორე. კიდევ ერთი ტალღა მომხდა და არსად აღარ ჩანდა. ნასტია პანიკაში ჩავარდა, რადგან ვერსად ვეღარ მხედავდა. რა თქმა უნდა გადავრჩი. აბა ეს ვიდეო ვინაწვირთა თქვენი აზრით. გამიმართლა და სწორ მომენტში ძალის გამოყენებით ამოვახციე, მაგრამ ასეთი რისკი იმად არღებდა. გარისკეთ საქმეებში, გადაწყვეტილებების მიღებაში, გარისკეთ სიყვარულში, გარისკეთ და აღარასდრო ჩაიხედოთ წარსულში, რადგან იქ აღარაფერია. გარისკეთ იყოთ ბედნიერები. გარისკეთ ხვებსაც გაუგოთ და მიიღოთ ისინი ისეთები, როგორიც არიან. გარისკეთ და უბრალოდ გლიჯეთ YouTube-ური ლაიქით.